să avem de მოხარული ვარ გაცნობოთ რომ დასრულდა ქუთაისის აეროპორტის ტერმინალის გაფართოების მეორე ეტაპი რომელიც მოიცავდა მის მშენებლობასა და სახურავის და ვერანდის მოწყობას ტერმინალს ამშვენებს უნიკალური სახურავი მწვანე გამწვანებით ასევე ღია ვერანდა ამჟამად მიმდინარეობს ამჟამად უკვე შემიძლია გითხრათ რომ ჩვენ ვაგრძელებ სარემონტო სამუშაოებს, რომელიც იყო შეწყვეტილი სამწუხაროდ COVID-ის ვირუსის გამო. Ეს სამუშაოები მოიცავს ახალი ნაწილის სარემონტო სამუშაოებს. Ასევე უკვე ამჟამად მიმდინარეობს პარალელურად საბარგო სისტემის მონტაჟი, რომელსაც ახორციელებს DIMARC Group-ი. Სრულდება ნაწილი ტექნიკური სამუშაოებისა. Შემდგომ ეტაპზე მოხდება უკვე ახალი ნაწილისა და ძველი ნაწილის გადაერთება და ქუთაისის აეროპორტი მალე შეძლებს მიიღოს 1200 ადამიანის საათში, რაც აღემატება, 4-ჯერ აღემატება იმ მოცულობას, რაც გვაქვს დღევანდელი დროისთვის.